Am საქმიანობას დაახლოებით 20 წელია რაც მივყვებით. Ეს იდეა მეზობელმა მოგვაწოდა დაახლოებით 20 წლის წინ ერთმა მეზობელმა გააკეთა, დავინახეთ. Თავისთავად რაღაცა საარსებო წყარო იყო და შანსი იყო რომ რაღაცით გვერჩინა თავი ამ უმუშევრობის პერიოდში და გადავწყვიტეთ რომ გვემუშავაქ თითქმის ყველა ოჯახი ასე მუშაობს. Sanan masiyeshi vatqrapin davitsqet 1 tselitsadi askilze viqavit tu gaxsot ravits askili ukripet teberulande ai gamo fituli askili iqo rasats khvia magram gasavali khonda arave kivas aketeli tu ragatsas te magas spedidi da mere estqlapi davitsqet da shegveshvela ra siura titkmis qvel amaze mushaos magram tlat chven sofels wer dababralet gverze sofilan tsamovida da ну იქაც არ იყო ისე მასიური, ну ერთი ორმა ოჯახმა, უბრალოდ იდეა იყო სხვა სოფლიდან და მე აქ უკვე თითქმის ყველა მაიტაცა, შრომელი ხალხი ცხოვრობს და უზარელი და ვაშლი, ვაშლი თვაეთ. ყიდულობ თამასაც ეხლა მე მაგათაც ყიდულობ. იმ სეზონზე სენს უყველა ყიდულობენ. თავიდან მქონდა ვახიმა, მე ვაშლი ამოყარით, ძველი ხეები იყო და ახლები გვაქვს ჩაყრილი, მაგრამ ჯერ არ არის მსხმოიარე და ამიტომ ყიდულობთ. ჩვენი ძირითადი ბაზარია თბილისის ეს დეზერტირების ბაზარია თუ სამგორის ნათლუხის ბაზარი ესეთი სადაც იყიდება და ცოტა ყავს საზღვარგარეთაც ხოში ბაქოს კლიენტები ყავს ორჯონიკიძის სოჩის კლიენტები ზოგი თვითონ შემოდის ზოგთან გვიკავშირდებიან და ჩაგვაქვს და უგზავნით თვითონ ვაწვიან იდეას როგორი უნდა რანაირი რა წონისა უნდა ჩვენ ორივე სიტკბილსაც დამჟავესაც 50-ებში ვაბარებთ. ჩვენ მეც არ ვიხდიან. ხო, ჩვენ მეც არ ვიხდიან, თორე თვითონ კი სარგებელში კი არიან. კი რა, არის გაკეთებული ქარხანა ნამდვილად და მუშაობს ის ინჩირებზეც მუშაობენ და ატკლავზეც მუშაობენ. სასურველი იქნება, რომ კონდეს ჩვენც იმის საშუალება, რომ ხო, ну შეფუთვაც უნდა თავისთავად ევროპის ბაზარზე რო გაიტანო, ის უნდა იყოს შეფუთული ყველანაირად. ეტიკეტით თავისი ინდმეწარმე უნდა იყოს. ამების საშუალება ჩვენ არა გვაქვს და ესე. სახლის პირობებში ვარჩენთ ოჯახს. Ну, ჯერ ერთი ორმა დაიწყეთ და მე ახლა მასიურად რო შეხედავ, ხო იცი, ყველაფერი დანახვით არის. მე ეს ყველამ დაიწყეთ.